სიცარიელით ვარ, ახლა სრულად სავსე. ხოდა ვეგუები ვზივარ აი ასე მარტო, უცხო როლში, ფიქრით გატენილი, რაღა გავაგრძელო, მიჯობს სამწერტილი. ადგილს ვპოულობ, გავცდი ატმოსფეროს. წარსულს დავედევნე, აწმყომ, ამომწეროს, ყველა დაფარულს, სჯობს ერთი, გამხელილი, რაღა გავაგრძელო, მიჯობს სამწერტილი. ყოველ დაძინებას უძღვის სინანული, გარდაულობისკენ ფორთხვით სიარული, თითო ტაეპია, ცრემლით გაჟღენთილი, რაღა გავაგრძელო, მიჯობს სამწერტილი. ხალხში გავდივარ და ნიღაბს ვეუბნები, წელში გაიმართე სახეს ვემდურები, გული წრფელი ცოცხლობს თუნდაც, გახვრეტილი, რაღა გავაგრძელო, მიჯობს სამწერტილი. სევდა შეხვედრებზე არსა დაგვიანებს, სუფთა ცრემლი მიაქვს, კვებავს ნაგვიანებს, ცრემლით წაშლილია, ცრემლით დაწერილი, რაღა გავაგრძელო, მიჯობს სამწერტილი.